ზოგადად პროფესიული განათლების რეფორმის ფარგლებში GIZ-თან თანამშრომლობა იყო ძალიან წარმატებული და მართლაც იმედს ვიტოვებთ, რომ ჩვენი მუშაობა მომავალშიც გაგრძელდება. მათი ხელშეწყობითვე მოხდა ჩვენი გაწევრიანება WorldSkills-ში, სადაც გვენცით, რომ წელს ჩვენმა 6 პროფესიის წარმომადგენელმა მიიღო მონაწილეობა და რა თქმა უნდა შეიძინა დიდი გამოცდილება და ამისათვის კიდევ უკეთესად ჩვენ მოვემზადებით. ის კვირეული, რომელიც მოაწყო GIZ-მა, ნამდვილად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უშუალო კონტაქტი რეგიონებში ახალგაზრდებთან და მათთან საუბარი იმ სიახლეებზე და იმ სიკეთეზე, რაც არსებობს ქვეყანაში და რისი ხელმისაწვდომობაც რეალურად გვაქვს, არის ძალიან მნიშვნელოვანი. მით უმეტეს მაშინ, როდესაც მიმდინარეობს რეგისტრაცია, 27 სექტემბერს დასრულდება რეგისტრაცია და ველოდებით, რაც შეიძლება ბევრ სტუდენტს პროფესიულ განათლებაში. იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნის განვითარება და ქვეყანაში ნამდვილად უმუშევრობის დაძლევის ერთადერთი ბერკეტი და მძლავრი იარაღი გახლავს სწორედაც რომ პროფესიული განათლება. ამიტომ ყველას მოუწოდებ, რომ ისარგებლონ იმ შესაძლებლობით, რომელიც დღეს საქართველოში არსებობს. Skills Week was a very successful project. WorldSkills 2015 იყო ძალიან წარმატებული პროექტი, რომლის ფარგლებში მთელი კვირის მანძილზე ვიმოგზაურეთ რეგიონებში, რათა ახალგაზრდებისთვის გაგვეცნოთ, თუ რას წარმოადგენს პროფესიული განათლება და რა შესაძლებლობები ექნებათ მათ პროფესიული განათლების მიღების შემთხვევაში. ფიქრობ, ისინი დაინტერესდნენ, თუ რა უნარებია საჭირო, რათა დასაქმდნენ და ჩაერთონ გლობალურ ეკონომიკაში. ძალიან ბევრი მხარე იყო ჩართული, მათ შორის სტუდენტები, მათი ოჯახები თუ კერძო სექტორი. იმედი გვაქვს, წარმატებულად ვითანამშრომლებთ.